მეგობრებო, დაგიბრუნდით, აგერ ხედავთ სახეს. სახამებლის ნიღაბის, გაკეთებული ნიღაბის შემდეგ სახე ჩამოვიბანე და აგერ ხედავთ, როგორ მდგომარეობაშია სახე. გადასარევად ხელს რომ მოკიდებ, აი შენ თვითონ გესიამოვნება. მორბილებული არ არის, არის მკვრივი სახე და სახე სუნთქავს. მე ახლა როგორც დღეა და ჯერ საღამო არ არის და მზის დამცავი მჭირდება, მოდი მე ამას არანაირად ჩემ ერთ სფეროში მოთავსებულ წავისმევ მზის დამცავს, რომელიც ძალიან აი ასე გადავისმე. ნახეთ. ამ ერთ სფეროში, ამ ერთ საცხში შედის მზის დამცავი 50% SPF-ი, 50 SPF-ი, დამატენიანებელი, უყურებთ სახეს როგორია და მზის დამცავობა და ეფექტიც აქვს. ხო ატყობთ, რომ ეფექტიც აქვს. ვინც მომყვება სწავლაში, ის შეისწავლის. ძალიან მომთხოვნადი, ეს ძალიან მოთხოვნადი საცხია, მოსწონს ძალიან ბევრს, რომ 1000 მაზებით არ გადაიტვირთავს სახეს, შეუძლია პირიც დაიბანოს, თვითონ გაიშროს, თუ არაფერი არ ექნება, ერთი ეს საცხი წაისვას, მზის დამცავიც იქნება, დამარბილებელიც იქნება, დამატენიანებელიც და პიგმენტებისგანაც დაცული იქნება. გემშვიდობებით, ჩემო მეგობრებო. ვეცდები კიდევ ახალი და ახალი ნიღბები შემოგთავაზოთ, რომ ეს ცხელი ზაფხული რამენაირად პიგმენტების გარეშე გადავიაროთ ეს ცხელი ზაფხული და სანამ სწავლა დაიწყება, მანამდე როგორც გაგვივა, ერთმანეთს უფრო კარგად გავიცნობთ. გემშვიდობებით, ჩემო მეგობრებო. მომავალ ნიღბის მოტანამდე, მომავალ რჩევების მოტანამდე კარგად ბრძანდებოდეთ.